გამარჯობა მეგობრებო. დღეს ჩვენი სტუმარი, ჩვენი სკოლის ქართულის მასწავლებელი ქალბატონი ნინო ნასყიდაშვილი იქნება და დღეს ის ჩვენს კითხვებს პასუხებს გასცემს. რა არის თქვენი საუკეთესო მოგონება ვეკუაში? განსაკუთრებით ალბათ მაინც გამოვარჩევდი ჩვენი მოსწავლეების ციგნის პრეზენტაციას და თვითონ ამ ციგნზე მუშაობის პროცესი, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი იყო. პირველი, რომ ბავშვების შემოქმედება ციგნად ვაქციეთ და ამ ციგნს საშინაო დავალება ერქვა და ძალიან საინტერესო ციგნი გამოვიდა, თანაც ინტერაქტიული, და მეორე ის, რომ ამ პროექტით მოპოვებული მცირე თანხა შევეცადეთ, რომ საქველმოქმედო მიზნებისთვის გამოგვეყენებინათ. რა არის თქვენი ჰობი? ჩემი ჰობი ალბათ არის პირველი ფოტოების გადაღება. არ ვიღლები ამ პროცესით და სადაც კი რაღაცა ლამას ნახავი, მინდა რომ ფოტო გადავღო. და კოვიდამდე სუნები მიტაცებდა ძალიან და ვიცახდი რატო არ შეიძლება სუნის დაფიქსირება ამ სუნებისთვის, რომ ფოტოაპარატი არსებობდეს თქო, მაგრამ ახლა აღარ წყნოს ამას. და საბოლოოდ დარჩა მოკლედ ისტორიას სუნების ფოტოგრაფირება. გარდა ამისა მცენარეები მიყვარს ძალიან, ყვავილების მოვლა და ცურვა მიყვარს და ალბათ ეს ყველაფერი ჩემი ჰობია. რა გაღიზიანებთ ყველაზე მეტად? ყველაზე მეტად ალბათ მაღიზიანებს ტყუილი. როცა უნდათ რომ მოტყუებულის პოზიციაში იყო და რომ არ ტყუდები, და ძალიან მაღიზიანებს ასევე, როდესაც ადამიანებს არ უყვართ, ან როცა ეშინიათ თქვან, რომ ეს რაღაც არ ვიცი. აი ეს ძალიან მაღიზიანებს, იმიტომ რომ არ არსებობს, რომ ადამიანმა ყველაფერი იცოდეს და შეიძლება იცოდე კიდეც, მაგრამ რაღაცნაირად დაეჭდე საკუთარ თავში და ბოლომდე არ იყო დარწმუნებული. და მე მგონია, რომ ეს პოზიცია, რომ გულწრფელა თქვა, იკითხო უბრალოდ, ხო, ვიღაცას თუნდაც გაუნეს, რომ კითხო რაღაც, თუნდაც მოსწავლეს, თუნდაც დიდს, პატარას არ აქვს მოკლედ მნიშვნელობა, მგონია, რომ ეს ბევრად უფრო დასაფასებელია და სწორია და ბუნებრივია. რა იყო თქვენი ბავშვობის ოცნება და აისრულეთ თუ არა? ხო, უკვე თქვენ გაგეცინებათ, იმიტომ რომ უნდა ვთქვა, რომ ბავშვობის ოცნება მასწავლებლობა იყო. მართალია ცოტა შემოვლითი გზით მომიხდა ამ ოცნებამდე მისვლა, თავიდან ეტყობა ბოლომდე ვერ გავაცნობიერე როგორც ყველა ბავშვმა, და მოხდა ისე, რომ რაღაცა სხვა გზებს გავყევი. მათემატიკა მე ბუნების საბუნებისმეტყველო საგნებმა გამიტაცა მოკლედ და ბოლოს აღმოჩნდი სამედიცინო უნივერსიტეტში და ორი წელი რომ ვისწავლე, აი მაშინ მივხვდი, რომ რეალურად ჩემი ოცნება მართლა იყო მასწავლებლობა და დავანებე თავი სამედიცინო უნივერსიტეტს და გავხდი მასწავლებელი. ასე რომ ავისრულე. და მეორე დიდი და ძალიან ბავშვური ოცნება მქონდა კიდევ. ძალიან მინდოდა, რომ საკუთარი სახლი მქონოდა. აი ყოველთვის უზომოდ მინდოდა, რომ მქონოდა სახლი ესეთი. და ეს სურვილი ავისრულე, ჯერ ბოლომდე ვერ ვარ იქ იმ სახლში, მაგრამ მალე ვიქნები ალბათ. ყველაზე მნიშვნელოვანი რა ისწავლე სკოლის პერიოდში? პირველ რიგში მეგობრობა, ურთიერთობა და შეიძლება ჩემი მომავალი პროფესიაც სკოლის პერიოდში ვისწავლე. მოკლედ პროფესიულადაც, როგორც ადამიანური თვალსაზრისითაც, ანუ როგორც ადამიანმა, ყველაფერი ალბათ სკოლის პერიოდში ვისწავლე, ასე მგონია. რა არის თქვენი საყვარელი ცნობილი ფრაზა ან გამონათქვამი? ცნობილი ფრაზის ან აფორიზმის და გამონათქვამის დასახელება ძალიან გამიჭირდება, იმიტომ რომ ტვინი Google სისტემასავით მუშაობს და ასოციაციურად მახსენდება ხოლმე უამრავი რაღაც ფრაზა. მეცინება ახლა, იმიტომ რომ ჩემი შვილი მეძახის აფორიზმას და აკიდან გამომდინარე ერთი ფრაზა, არ მაქვს უბრალოდ ასეთი ფრაზა. საერთოდ რუსთაველის აფორიზმებზე ვარ შეყვარებული ალბათ, როგორც ძალიან ბევრი ადამიანი. ყველაზე კარგად რომელ სამზარეულოს შეერკვევით? სამზარეულო მიყვარს.
სხვათა შორის ჩემს დროს სკოლაში გვასწავლიდნენ რაღაც რაღაცების კეთებას და იმ პერიოდიდან ძალიან მიყვარს. ალბათ ყველაზე კარგად მაინც ქართულ სამზარეულოში ვერკვევი, ძალიან ბუნებრივია ეს. მართლა კარგი სამზარეულო გვაქვს, ძალიან ძალიან საინტერესო. რასაკეთებთ მაშინ, როდესაც მარტო ხართ? ო, ალბათ არ ვარ მარტო. რას ვაკეთებ მარტო? ბავშვობიდან არ მახსოვს ჩემი თავი მარტო. სახლში ყოველთვის იყო დედა ან ბებია, ბებია მაინც სულ სახლში იყო და მარტო არ ყოფილვარ, თუ არ ვიყავი ოჯახის წევრებთან ერთად, ვიყავი მეგობრებთან ერთად და ესეთი მომენტი ფაქტობრივად არ მახსოვს, რომ ყოფილიყავი სადმე მარტო. არც ბავშვობაში და არც ბავშვობის შემდეგ საერთოდ არ ყოფილვარ გონი მარტო. და მაინც თუ არის ასეთი რამდენიმე წუთი, ამას შეიძლება დავარქვათ საკუთარ თავთან განმარტოვება. ეს საინტერესო წუთებია მარტოობის. ამ დროს აუცილებლად ფიქრობ ან წერ, მეტი რა უნდა გააკეთო მარტო, როცა ხარ არც ვიცი. რისი გეშინიათ ყველაზე მეტად? ყველაზე მეტად ალბათ მეშინია იმის, რომ საყვარელ ადამიანებს რაიმე არ დაემუქროთ და ზოგადად სამყაროს. ანუ ალბათ. რასაკეთებთ, როდესაც სევდიანი ხართ? როდესაც სევდიანი ვარ, ალბათ წერ. თუ არ წერ, მეგობრებს ველაპარაკებიან, ოჯახის წევრებს. მაგრამ წერა მაინც ფიქრობ ყველაზე კარგი გამჭვირვაა. თქვენი საყვარელი წიგნი? ძალიან რთული შეკითხვებია. ფაქტობრივად რომ შეუძლებელია რომ ადამიანმა პასუხი გასცეს. ჩამჭრელ კითხვებს ვამთ. არასოდეს მომწყინდება ვეფხისტყაოსნის კითხვა, არასოდეს მომწყინდება დოჩანაშვილი, არასოდეს მომბეზრდება ასჯერ გადაკითხვა გამსახურდიას ნაწარმოებების, ნიკოლო რთქიფანიძის ნოველების. ახლა უცხოელებს მიყვე პირველი ყველაზე დიდი ნაწარმოები, რომელმაც განსაკუთრებული შთაბეჭდილება მოახდინა, ეს იყო საბრალონი. ვერაფერ ვერ დავასახელებ ერთს. სად ისვენებთ ყველაზე კარგად? კარგად ვისვენებ ზღვაზე. ძალიან მიყვარს მზე და წყალი, ანუ ზღვა და მზე ერთად ცალ-ცალკე და ვისვენებ კი არა ფიზიკურად, რომ ძალიან იღლები, აი მაგით ვისვენებ ყველაზე მეტად და როვერიგებ რა გინდა ზღვა მზეზე, უფრო დიდხანს იყო და დაიბუხტო ამ ენერგიით, თუ სულ წყალში იყო და არ ამოხვიდე და აი ასეთ გაორებულ მდგომარეობაში ვარ და ძალიან ძალიან კარგად ვისვენებ ზღვაზე. თქვენი საყვარელი მომღერალი? ეს აშკარად ნიკოს შეკითხვაა, ჩემი შეკითხვა არ არის. ვერ ჩამოვთვლი. ძალიან ბევრია მოკლედ, ძალიან ბევრი მომღერალია, რომლის სიმღერის მოსმენა ძალიან სიამოვნებს. აი კარგი მუსიკოსი თუა და თუ განსაკუთრებით ავტორ შემსრულებელი თუა, მე მგონი რომ ყველა მიყვარს. სადგინად მოგზაურობა? მოგზაურობა მინდა ყველგან. ყველგან მინდა მოგზაურობა. ძალიან მიყვარს მოგზაურობა, ექსკურსიები ძალიან მიყვარს, ფეხით სიარული უზომოდ მიყვარს და მოკლედ არსად წასვლაზე არ მიწყოდი უარს. რაღაცა გამორჩეული ძველი კულტურის ქვეყნები ალბათ და ეგვიპტე ალბათ. ერთი სრული სასრულება რომ შეგეძლოთ, რას დაასახელებდით? ვიცი, დღეს ალბათ ყველა ისურვებდა იმას, რომ აღარ იყოს პანდემია. სოფლიოში იყოს ჯანმრთელობა, შვიდობა და რაც თავარია ადამიანებმა, რომ გააცნობიერონ ამ მომხდარი დიდი კატაკლიზმების და თუნდაც ამ ვირუსის გაკვეთილი. რომელ ფილმზე იცინით ყველაზე მეტად? ძალიან ბევრს ვიცინი. და ბავშვებთან და ოჯახის წევრებთან ერთად, მაგალითად საახალწლო კომედიებზე. ასევე ძალიან მიყვარს ქართული ფილმების ყურება, რომლებიც ეს განსაკუთრებულ ნიუანსებს და ისეთ განსაკუთრებულ იუმორს რო შეიცავს ხოლმე,
ალბათ ისეც რაც მარტო ქართველს რო ესმის ბოლომდე. და საფასებს ადამიანში ყველაზე მეტად. განსაკუთრებით ალბათ სიკეთეს და გულწრფელობას ვაფასებ. როგორი ადამიანი ხართ? როგორი ადამიანი ვარ? არ ვიცი, ჩვეულებრივი ადამიანი ვარ ალბათ. იმედი მაქვს, რომ ვარ ადამიანი, როგორიც ადამიანი უნდა იყოს. დანარჩენი უკვე სხვები სხვადასხვანაირად გახასიათებენ ალბათ, მაგრამ თავი ალბათ ეგ არის, რომ იყო ჩვეულებრივი ადამიანი. რა არის თქვენი ცხოვრების დევიზი? გაიღიმე სამყარო, იღიმე და ყველაფერი კარგად იქნება. თუ პოზიტიურად განმეწყობთ. ალბათ ეს არის.